აი ეს დადიხარ რუსთავში მანქანებს ათვალიერებ და ჰოპ, ნამდვილი Mercedes-ის სიამაყე G63 2026 წლიანი. აი ესე გამოიყურება ვიზუალურად. შავი, აი ულამაზესი ფერის სალონით. ეს შეიძლება ვიდეოში წითლად ჩანს, მაგრამ ეს არ არის წითელი, ეს არის აგურისფერი. AMG 4.0 ბიტურბო, 8 ცილინდრიანი, ერთადერთი Mercedes-ი, რომელსაც სული და გული დაუტოვეს და 2.0 ჰიბრიდი არ ჩადგეს. ნუ ელექტროვერსიებიც არის, მაგრამ ნამდვილი ეს არის ეს კარები, როგორც ყველა G-კლასში, ერთაც მაცივარივით იხურება. 235 000 ევრო და ეს სილამაზე და Mercedes-ის სიამაყე შენია.